მართლმადიდებლური სამყარო 20 აპრილს, უდიდეს ქრისტიანულ დღესასწაულს, მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომას ზეიმობს. ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის ეს ყველაზე დიდი, სიხარულისა და იმედის მომტანი დღეა. სიცოცხლის სიკვდილზე გამარჯვების, სულიერი ამაღლებისა და საყოველთაო განახლების დღესასწაული. თბილისში მდებარე წმინდა მოწამე ვასილისკოს სახელობის ტაძრის წინამძღვარი, მღვდელი გიორგი შენგელაია ტრადიციულად გვილოცავს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. გილოცავთ ჩემო ძვირფასებო ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას. აღდგომა მოგიხსენებათ, რომ ჩვენთვის ყველა ქრისტიანისათვის არის უდიდესი დღესასწაული, დღესასწაულთა დღესასწაული. რამე თუ როგორც ერთმა წმინდა მამამ ბრძანა, ქრისტე გახდა კაცი იმისათვის, რომ კაცი გახადოს ღმერთი. აი ესეთი დიდი მნიშვნელობა აქვს ქრისტეს განკაცებას ყოველი ქრისტიანისათვის და ყოველი ადამიანისათვის. ჩვენ აფხაზეთიდან, სამაჩაბლოდან დევნილი მოსახლეობა, რომელიც უკვე დიდი ხანია ჩვენს საკუთარ ზალოცავებში, საკუთარ მიწაზე, საკუთარ სახლებში არ ვიმყოფებით, ძალიან მძიმედ განვიცდით ყოველივე ამას და ყოველ აღდგომას ულოცავ ჩემდეგი სიტყვებით, რომ მომავალი აღდგომა სოხუმში, მომავალი აღდგომა გაგრაში, ცხინვალში და ასე შემდეგ და მე ტრადიციულად დიდი იმედით ღვთისადმი, რომ აუცილებლად კანონზომიერება აღდგება და ჩვენ ყველანი ერთად ვიდღესასწაულებთ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას სოხუმის საკათედრო ტაძარში, ბიჭვინთის ტაძარში, ილორში, კამანში და სხვა წმინდა ადგილებზე. გილოცავთ, ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა.